პარტია ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგი უგულავა მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. ზედავანში ადგილობრივების სოციალურ და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე საუბრობენ. ფაროსანასთან ბრძოლა და უმუშევრობა აქილევს ის კუსლად რჩება. ვანისა და ხონის გაერთიანებულ ოლქში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიგი უგულავა სოციალურად დაუცველ თაბედით დაინტერესდა. სახლების მიტოვებული უიმედობა, უპატრონობა არის ის სიტყვები, რომელსაც ყველაზე ხშირად გაიგონებ აქ ვანში და ხონში, მაგრამ ყველაზე სისხლის გამყინავი ისტორია მაინც სოციალურად დაუცველ კატეგორიასთან არის დაკავშირებული. აგერ ორი დღის წინ სოფელ დიხაშხოში შემხვდა ქალბატონი, რომელმაც მომიყვა ისტორია, სადაც 4 სულიანი სოციალურად დაუცველი ოჯახი იყო. გარდაეცვალა ერთი სული, ერთი ადამიანი და დასაფლავების შემდეგ მოდის სოციაგენტი და ეუბნება, რომ ერთი პირი გამოგაკლდა და შესაბამისად ქულები მოგემატა და ამიტომ დახმარება უნდა ჩამოგართოს. ანუ ადამიანებს თავისი გასაჭირი, თავის უბედურება, ოჯახის წევრი გარდაეცვალა, რომელსაც სახელმწიფო უძახის როგორც პირს და შესაბამისად მერე პირის დაკლება და ქულების მომატებაზე საუბრობს. მანამ სანამ ქართული ოცნება მთავრობაში იქნება ცენტრალურში 2020-მდე არ დაიკარგოს ეს 2 წელიწადი და შევძლოთ აქ სიტუაციის გამოსწორება. აი ეს არის დღეს ჩვენი ამოცანა. არაფერი არ კეთდება. აბსოლუტურად რამე მოწყულებული ვარ ყველა. ძები არ აგვაქვს ნორმალური ვაწყილები ყველაფერს. ვის არ აგვაქვს ყველაფერი იმაშობა. ფუშდება. და გამკეთებელი არავის. გიგის მაგ იმედი, იმიტომ რომ არა მაგ ისეთი ადამიანი, მაგრამ თბილისში კარგი რამეები გააკეთა. მუშაობს არსაც ახალგაზრდები არიან ისე. დაპირებები გააკეთა. სოფელი ის არის რომ შემოსავალი ხილია. როგორც ბეტონის და ასფალტის ადამიანი. ყველა შესაძლოა. ამფაროსანად შარშა, როცა 5 ტონა ხილი უნდა მოგოტია ერთი წალით ვერ არის. იმიტომ რომ ყველა გაფუჭებული იყო. 16-ში უნდა დაგებული იყო. მიდებოდა მთავრობა შეგიწამლა. მოლად რაღაც მაგრამ ზობით ველოდები. ხოდადის ახლა ოცნების წარმოადგენს და რატო არ მიდგა? იმიტომ რომ აღარ ხვდებით მათი დაპირებები. წამს გიგის. ვიცნობთ გიგის, გინდა თბილისიდან, გინდა ისედაც და გვინდა რომ ეს იყოს ჩვენი ზედავანი და ჩვენი ხონი და ვანი იყოს მაგის საწესო და სტარტი კიდე ახალ პოლიტიკაში.